6 ცალი შეწოვდა, მაგრამ ვერ გაქაჩა. ამიტომ ცოტა დავამატეთ და ბატონო დავით. გამოიყურება. ჩანგლით ჩავაფრინდები თუ კბილით? კბილით. შენ კიდაცვა. ჩანგლით უნდა დავღეჭო, ხო? ა? ჩანგლით უნდა დავღეჭო. აი ესეთი რაღაცა გამოვიდა. ეს შენ ფრთხილად იყავი, ცხელია. ესეც მე. მაინც. სანს ერთი ზღვინუ არ გავხსნათ? მა. მა. ეს მა რა იყო? სუფთა ქართლური ის იყო, ხო? ქართლული. აჰა, პური მოგიჭედი, კაცო. რატო წო? იყოს ეს. მოტეხილი უფრო კარგი. მმ. აი ნახე, როდესაც აი სუფრაზე ვზივარ, ჩვეულებრივ პური აიღეს, ჩემ წელს დაჭრიეს რა, ანუ მაგამდე მოვტეხე ოდენავ რა და იყო გემრიელი. აი მთლიანი პური. შემდეგ დაჭრეს და სუფრაზე რო დადეს, აღარ იყო ისეთი, როგორიც ვჭამე. აი შენ ბუჩქიდან მოგლეჯილი პამიდორი უნდა ნახო რა გემრიელია. ნაჭარი მაქვს, კიტრიც. ბიჭო, ახალი ქორფა ყოველთვის კაია. რა იცი ჯერ ეს გავშივ.